Air Theory, სამი მიიღება, მიიღება ხმა იტესტება. მოგესალმებით, მეგობრებო. დაგებრუნდით ახალი ვიდეო თითცბროში ვართ, თქვენ განახლებულ ვერსიაში. და რა ვიცი, ნახოთ, ცოტა ბაგები კი აღმოუჩინეთ, მაგრამ რაღაც იქნება. რა დღეს ჩვენთან ერთად არის Samsung-ა. Samsung, მისალმებით, თუ შეიძლება. სკინების გარეშე სამწუხაროდ საბედნიეროდ, მაგრამ არა უშავს. ცოტა ჭედავს მენიუ. თავიდანვე. ანუ ეს რა იყო તો? Samsung რაღაც არაჩესნად მოვყვდი. აუ ძალიან ხმა მაღალია ეს თამაში તો. ყურე მეტკინა ბიჭო. ძალიან დაუწე. ხო, ძალიან ხმა მაღალია. გაუთიშე, კი, გაუთიშე არ დაუწე. კაროჩა, ეგეთი თემები ახალ ხო დაგებრუნდით რა. უკვე მე და Samsung-ა ვაგვარებთ. სიტუაციას ვლაგდებით ნენელა და ნენელა მოდივართ ფორმაში ხო, სათვალეს გარეშე ვარ კიდე იმედია არ გეუცხოვებით. და ხო, დაუბრუნდებით ხო ნენელა Samsung-ს? გავი რატი შუალედურები მე წინა სააბიტურიენტო პერიოდია მოსე. ო და ნუ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეგეთი თემებია რა. ბიჭმა რა პროსა ჭედავ და წეღან და სხვათა შორის აი აუ ანუ ზამანაჩეთნა თამაშობს მას. აი კაი, მოდი სერვერი შევცვალოთ Samsung-ს, მოდი შევთანხმდით. აი გავედით და სერვერი. ხო, რა რაღაცა მაგარი აპასნი ხალხი არის და ძალიან არ მომწონს ეს სიტუაცია რა. აი კაროჩი ხალხო, შემოვიდით რაღაც სერვერზე რა. ხოდა ესენი მორჩებიან და ჩვენ შევალთ და ბიჭო, რაღაცა ის საყურებლად არ არის რა. აა გაითიში შენი. ეგა ხალხო, უცებ ვიდეო დავაპაუზე. ბიჭო, ბექგრაუნდზე ხმები იყო და ის არის რა ქვია. აი პრობლემაა ჩემთვის რა. კოპირაიტის თემაში. ხო, საჩაგირთო. ჩუჩუ. ჯო არა საინტერესოა, იმიტომ რომ ტელეპორტებს აკეთებენ რა და ტელეპორტებს აკეთებენ, ანუ საყურებლად არ მომწონს რა, საყურებლად არ მომწონს. ვა. გიჟენცო ვარ ბიჭო. ისე ჩუჩუ. გამიყვა. ჩუჩუ ჩუჩუ ჩუჩუ. მოვიგეთ ბრატ. მოვიგეთ ბრატ. მე მოს აი მოვიგეთ სამი ვართ, მარტო მე ვთამაშობ. კაი, გადმო, ან მე გადმოვიდე? არა, კაი, ამ ხელს მე გადმოვალ. ამ ხელს მე გადმოვალ. მე ჩაბერტი რაღაც ტრიკები თუ არის. ნახოთ აქ. ხო და სკინიც ხო, ნუ არ არის რა სამწუხაროდ და რა პრინციპით ხდება მანდე გამბავი არ ვიცი რა. აუ საყურებლა თვალებისთვის რა ცუდი ბიჭო, რა ცუდი ფერებია. რიკოილიც არ არის რა. ანუ არის, მაგრამ ვაი მაგ რიკოილს. აუ აი რატი რა გინ. არის, იყო იმ შეთ ერთად. არა, არა. აი ამათა shift რატო ვერ მინოც მა. გამოდი, გამოდი, არა ვინ არის. აი ხა შემოვიდნენ შენსკენ, აღარ გადმოვალ მანდ. ხარაშო 4-5-ზე, 4-5-ზე იყავით, 4-5-ზე. იყავით, იყავით, იყავით სამთან, იყავით, იყავით. გავართულოთ, გავართულოთ, ჯიმა. ავეპეთი რაუ და განკრევთ რა. არა, საბოლოო ჯამში ძალიან კაია. კაროჩე, პირობას გასაც ვიდეოებს მოვაყრეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარ მოღამზე ვარ ვიდეოებს და. ეი. ოპა, საფია დრო. მოდი, მოდი, ოპა. მაუსი ამექს. ინჩი მიდი და სპეციალა. არ გადამრიოთ, ბრატ. იკარნახი ხობ შესად არიან. აუ, ჩემი ანებს ვის ძმა? კაროჩე, ერთი არის ბიზე რა. იდან გამოვიდა, სწორედ უყურებ შენ. ხო, შენ ხარ, კი? შენს წინ არის ზუსტად. არ ყოფს თავს ადარი. ერთია დარჩენილი, ხო? კი, მან დარი შუაშია მიძზე. კოჩი. ანუ 5 დღის მერე რატომ მოკვდა რო ეს როლე ძმა? ძალიან ცნაურია რა. ამო გამა. ხო და დარჩა ეხა მენი უცან. ე, ყველა იგეთე რა, გადავიდეთ იქითკენ. хорошо. რატო გადახვედი ბიჭო? ყველა იგეთკენ იყო და მაგიტო. ჩემი კაი, რას დავაჭირე? აიგა. ხო დიდი ნახოთ რა, ცოტა გავართულოთ. ვიდეოებს მოვაყრეთ ხალხო. ვიდეოებს მოვაყრეთ. ერთ სამარტი. აუ ნეტად ცებუროს თუ გახსნია რეალურს. აუ რა თქვი, ვერ მოვიგე რა. რეალური ცებურო იქნება თუ არა არის, მაგრამ განახლებული ვერსიასაც შეეხება.
ჯერს კი არა. ეე, არა და დაგას არის მა რეაქცია თო. დავაკელი? აა, ვერა, ვერა, ვერა დავაკელი. არა, არა და ვესროლე. თქვენ საინახეთ, უნდა ვესროლე. ხო, ანუ ეგეთებიც ხდება რა. კაროჩე, ცებუროში ძველი სპეციალისტი ვეღარ ქაჩავს. მოსაბსონ. აი, გამოდრას სკინები თაცვა. არ ვიცი სკინების თემაც როგორ არის ან ერთ არის ეგ თემები. ნაგად არ ვიცი, უნდა გამარკვიოთ რა ხალხო რა. ნაგად არ ვიცი რა. კონი რო ჯერ არ არის кейსები და მატებული. არ არის. აბა ხალხი სკინებით როგორ არის და. ხალხი სკინებით აძმა. ენზმობას ვიცავ. ეხ არ გამიფლეშოთ ნერვებია. ვაფშე აღარ თამაშობ ბიჭი. როგორ მოუკალი ძმა, როგორ გავუტარეტო? ის მოუკალი ხალხო. სამსონ არ დამარებოდო ძმა, უნდა მოსვიყო. რამდენი კაცი ვარ დარჩენილი? ჩემენი ხوار მოუკალი სამსონ? არა, არა, შენი ასერ მოკლავე ნაიგა. სასაული ვარ, მეგობრებო, სასაული ვარ, მაგი არის ძალიან ხოთ. რამდენი კაცი მოკალი? ეხა არ დამარებოდო. არა, არა, ვერ ხედავ, მე FPS ვერ ხედავ, თორე გეტყოდი. Shift F5-ს დააჭირე? არა, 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 ვერ გეტყვი. ნახოთ, ნახოთ. ეე, გარ არის ორი თემა თო, რა გააკეთე დამუღა მე შენს მოგვას პისა. ნუ კაი, ოკეი. მაგრამ მაინც ველი სკილები მაინც მომკლება. მე ეგრე ვფიქრობ. მაგრამ სკინების თემა უნდა გამარკვეთ კომენტარებში, უჭოლეთ დამიწერეთ რა. ხო და კიდევ ერთი იმედია სათვალის გარეშეც მეყურებთ რა, ადრე როგორც გეყურებთ თქვენ. და იმედია სათვალის გარეშეც მეგვიღებთ ისეც როგორცაც ვართ. როგორცაც ვართ, არა როგორც ვართ. ხო და ბიჭო, არა. რამასაც უჭიროს? მალე მურჩით რა, ხო ხვდებით რომ ვერიგებთ ჩემ გარეშე, მოგვდით. ეგრეა. სადან მე თამაში საფსონ ყვარდი? რომდე? რომდე? ვერგურეთ. საინტერესოა. რანკებიც იქნება აქ სავარაუდოდ. კეი, რანკი სისტემა გამოსწორებულია სხვათაშორის. აბა ნახოთ ახლა ეს თუ იქნება. და ის არ მეუცება W პრო ვაწვევი სანამ ის დაიწყება და მაინც რო არ მიდის. აა, ვერ მიხვდებოდით ახლა მე რა ვთქვი, მაგრამ ეს ახლა ვინა? ჩემიანია თუ არ არის აქ წინ ზის როგორც? ჩემიანია და ვარ. ოპ. ო. ბიჭო, როგორ? გორნაკია რა. აღიარებ რომ გიჟი ვარ. რაღაცა რაღაცა ესროლად მამას. ხუთი დღის მერე გასმოვკ, მაგრამ აი მაგას მოვკლებ. აუ შემიშვით რა. როგორ მოუკალი? ბიჭო, არ გავგიშდი, კედელში მოუკალი, საფსო. კაი, კედელში ამდენს გაუტარე და ვერც ერთი ვერ მოუკალი და. საჩუც ვერ ნახე. ჩუ ჩუ ჩუ. სამეთი კილი გაქვს? სად არიან ჩემი? იქ არის. თავან ფიმანზე არიან, ბიზე გადადიან, წადი ბიზა. არა, მიდზე გამოდიან, სადაც შეხარ, არა ისე ბიზე წავიდა. ჩუ. გარგამევლის აქ? ერთი არის ეიზე კემპერო. არა, ერთი შენიანია ეგ. ხო, ბიზე ერთია დარჩენილი მარტო. რასაც ბომს არ დაებს? ბიზე, ბიზე, ბიზე დადო. დადო? დებს, დავაი, წავიდა. მიდი, მიდი, მიასწარე. სადა ინფო? დანაუჭირე. დანაუჭირავს ეგრევე ხელმართლე, გადავიდე. არიღებს. როგორ არის? აა, არ შვებოდა. ანუ დავაჭირე წაღან არ შვებოდა.
აუ ძალიან მარტივი ხალხი ასაფსონ რა გავა ჩემ ბრალი ხო არ არის მითხარი ნიფოს გეუბნე იმარა მარტივი რა ვიტმა იარაღიც არისო და აუ გინდა ვან შოტი გავუკეთ აქ ხალხს ოფში გავაგიჟე უყურე კაროჩე ეს არის ტრიკი რა ეს ერთ-ერთი რა ეხა უყურე მაგ ყველას მოკლა სხვაგან წავა აი რატო ჩემიანები მიფლეშებდნენ ის მაგ ეს ერთი ეს ორი გამოდით ძმა უნდა მოსო ვიყო ნებისმიერი გამოდით ნებისმიერი გამოდით ძმა ეს ხო ჩემიანია ეს ჩემენი არ არის? ოპა ოპა ოპა. აუ, სხვა ხრიდან მოვყვი ვაფშე ბრად. ორი კილი მაქვს მოშენ 15, ამბავია. ბიჭო, ანუ მე გიჟი ვარ, ანუ ტანდი არ ეკარგება ზოგადად. კაროჩე, ვაგებდით და მოვაკაჩინეთ თემს, არა, სკილები არ ეკარგება რა. ხო, რავი, გრაფიკები კაია, ნორმალური, მთავარი არ გაჭედოს რა. მუღამს გაისწორე კაროჩე. აუ ის ახალი თამაში რომ გამოვიდა ადრე. ამათმა ხო იმენა. იმენა პატენტი საიბერპანკია რა მოგწოს ამაში. არ და დაგასარეთ მა, მართლა დაგასარე, უნდა მოსოპო დაგასარე. მოკლედ მეგობრებო, შეიჭამა რა ჩვეულებრივად. ეს ხელი მოგებული არის, იმედი აიჭვარი შეგეპარებათ. აუ. და ხო ამ ვიდეოს თავარი მიზანი იყო ის, რომ ყველა განახლებული თამაში რა. დანარჩენი ახლა რაც არის ეს არის. მოიგებთ თუ არა, ნუ მოკლედ ამ ვიდეოში არ გაჩვენებთ. მოგიბებს კომენტარებში. მოგებების სერიებს საკი გაჩვენებთ და დაახლოებით თქვენ უნდა გამოიცნოთ მოიგეთ თუ არა რა ამ ვიდეოს კომენტარებში. აბაჰეთ დაიწერე კომენტარებში. დაიწერება არა, უნდა გამოიცნოთ და დაახლოებით მე დავწერთ, გაიგე შენ. დროებით მეგობრებო და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბაჰეთ აბაჰოთ ზევ და არ დამანახოთ, მაგრამ თამაშობთ მა 4 ხელი რომ მქონდეს, არც ერთი ხელი არ გავისროდი ასე. აბაჰეთ მეგობრებო.